სამწუხაროდ მოტყუებული ხალხიც ამ სისტემის ორგანული ნაწილია. გამოდის რომ მე შენთვის ვარი უნდა მეთქვა გადაცემაში მონაწილეობაზე ანა მე და მამა თქვენი 90-იანებში წლები ერთად მუშაობდით და მე ძალიან კარგად ვიცი ხა ქუთაისელმა არ იცოდეს ქუთაისში ჯახშია გაზრდილი და ვიღაცის სიამოვნებისთვის მე 80,000 ადამიანს რომელმაც ნახა Facebook-ზე და ნახა YouTube-ზე ეს გადაცემა თურმე უყურა და მაშინ მე ვინ ყოფილვარ ჩემთვის ღირებულია ყველა ქართველი კაცი რომელსაც ტყივა დღევანდელი საქართველო რომელიც სრული კატასტროფის წინაშეა ასე თუ გაგრძელდა თქვენ ალბათ ნახეთ ის ვიდეო ფილი სადაც აეროპორტი თვითმფრინავის ასასვლელია გადაღებული და ასეა ყოველდღე რა გვინდა ჩვენ ხას უსვამს სწორად უნდა გავიგოთ ერთმანეთის აქ სიმპათია ანტიპათიებზე არ არის საუბარი ჩვენ არ შეიძლება ჩვენი ქვეყნის მიმართ ვიყოთ განსხვავებული შეხედულებით ჩვენი ქვეყანა ეს ნებისმიერი თქვენთაგანის ქვეყანა უზარმაზარი ისტორია გავიარეთ მაგრამ ეხლა საფრთხის წინაშე ვდგავართ ჩვენ შეიძლება ეროვნულ უმცირესობაში გადაგვიყვანონ და ქართველები დაემშვიდობებიან ამ ქვეყანას ყველა ვარიანტში დაემშვიდობებიან ვინც ძალიან გაჯიუტდება მე უბრალოდ ჩახოცავენ ღია ტექსტით გესაუბრებით რა გვინდა პოლიტიკაში თუ ძალა არ არსებობს არავინ არაფერში არ გაუწევს ანგარიშს ოპოზიცია ხელისუფლება პოზიცია რასაც გვიას ერთი სისტემაა შესანიშნავად მართული ოპოზიცია ნულოვან საფრთხეს წარმოადგენს ხელისუფლებისთვის არ მინდა დეტალებზე ვისაუბრო ჩვენი მიზანი ის კი არ არის ხელისუფლება და ვაკრიტიკოთ და არა ჩვენი მიზანია ქართველებისგან ის ორგანიზებული ძალა შეიქმნას კატეგორიულად უარს ვამბობთ პარტიაზე ეგრეთ წოდებულ საჯარო რეჟში ორგანიზებულ და რეგისტრირებულ მოძრაობაზე ხაც უსვამ ქართულ კაცებს და ქართულ ქალბატონებს ბეჭდიანი ქაღალდის საკუთარი ქვეყნის მოსავლელად საპატრონოდ და გადასარჩენად არ ჭირდებათ ვისაც ჭირდება 333 პარტიაა რეგისტრირებული 350 მოძრაობა კეთილი ინებოს და მივიდეს ჩვენა გვინდა გულიანი ქართველი როგორი ქართველი იცით ძარღვიროა ქართული დედის მამის მადლია გამოყოლილი ბებიის ბაბუის მადლია გამოყოლილი ამ გარში სადაც გაიზარდა სადაც სამყარო შეიცნო ასე შეიცნო ისე შეიცნო ზოგმა ღრმა ზოგმა თავარია სული აქ ქართული ჩვენ ამ სულით ქართველებს ვეძებთ სხვანაირად ჩვენ ამ ქვეყანას ვერ გადავარჩევთ პარტიული სტრუქტურები ეს ცოტა სხვა მიზანია სხვანაირი წინააღმდეგობებია სხვა კლანური ურთიერთობებია ყველაფერი გავლილი მაქვს და რომ შეიძლებოდა ეს პარტიით რაიმეს გაკეთება ამ ეტაპზე ხას უსვამ თუ ჩვენ მივალთ იქამდე რომ გაერთიანებული ქართველები გადავწყვეტ რომ საჭირო ასეთი რამეები შექმნა საქართველოში რესურსი რომელსაც ხელოვნურად მალავენ და არიქა თითქოს მეტი არავინ არაა ეხლა თუ ამ ქვეყანაში ოპოზიციაში რო პოლიტიკოსებია ბჭყალებს და ხელისუფლებაში რო პოლიტიკოსებია ბჭყალებში იმის მეტი არ არის მაშინ ამ ქვეყანას მომავალი არ შეიძლება ქონდეს ხას უსვამ როგორ შეიძლება ქვეყანაში მეტი არავინ არ იყოს რასაც ჩვენ უყურებ იმ მარაზმს პარლამენტში ვითომ პოლიტიკურ ლიდერებს და იმ მარადს რასაც ქვია ოპოზიცია ფულის ხარბებს ერთით და მეორენით არ არის არავინ ეს ქვეყანა არ არის ღირსი მაგრამ არ არის ასე თქვენ დაინახავთ გაერთიანებული ქართველები რა ათობით და ასობით ადამიანს წამოსწევს წინ ყველა ინიციატივიან, ყველა ზოგს როგორ აიცით ეს რთული საქმეა. ამ დიდი საქმის გასაკეთებლად არ არსებობს პატარა და დიდი საქმე. ყველა ადამიანი შეუცვლელია თავის ადგილზე. ჩვენ გვინდა